საღამომში დობის მოგესალმებით ყველას 17 საათი 7 წუთი სრულიად საქართველოში და ეთერშია გადაცემა გზაჯვარედინი მონატრებული სალამი ჩვენგან ანზორ ოდიშარია თაკო მელიქიშვილი უახლოეს 1 საათი ჩვენ ერთად ვიქნებით მოგესალმები ანზორ მოგესალმებით მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს მსმენელს და დაუბრუნდით ჩვენ გვექნება საუბარი ძალიან საინტერესო თემებზე დღეს რაც შეეხება პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებს და პრობლემებს, რომელიც სამწუხაროდ გება ხოლმე ურთიერთობებში და როგორ გაუმკლავდეთ ხო ამ ურთიერთობებს რომ შევინარჩუნოთ? როგორ შევცვალოთ ჩვენი ურთიერთობები პოზიტიური მიმართულებით ან ცხოვრება, იმიტომ რომ ხშირად პარტნიორს ვერ შევცვლით, მაგრამ საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღების უნარი გვაქვს და შეგვიძლია რომ უკეთესი ვერსია საკუთარი თავის შევქნათ. ალბათ უნდა დავიწყოთ ყველაზე საინტერესო ამბით, რომელიც ამ პერიოდში ხდება, ეხლა ძალიან მალე უკვე ლომის პერიოდი დადგება და შესაბამისად უკვე ეს ენერგია ტენდენციურად უკვე შემოვიდა და რაც ანუ ესეთი ძლიერი პერიოდი მოდის ხო? უკვე პარტნიორულ ურთიერთობებს მით უფრო ხელი შეეწყობა, იმიტომ რომ ეს ყველა ზოდიაქოს ეხება? რა თქმა უნდა, ლომი თვითონ არის გულისმიერი ენერგია, ეს არის ძალა, რომელიც ეხმარება სწორად ემოციების გამოხატვაში. შეიძლება არასწორად, არამედ უფრო გაფერადებულად, უფრო მაქსიმალურად, ხო ესეთი თეატრალიზებულად გამოავლენს ხოლმე თავის ემოციებს, რაც კომუნიკაციას, ურთიერთობებს, პარტნიორულ, სასიყვარულო, სექსუალურ ურთიერთობებს ხელს უწყობს და ამ პერიოდის მანძილზე მეორე ნახევარი სპოვნა ან არსებული ურთიერთობის განვითარება. ვინც ეძებს, ესე იგი იპოვის, ხო? რა თქმა უნდა, ვინც ამ პერიოდში დაიწყებს ძიებას, თან ნუმეროლოგიურად ეს პერიოდი დაემთხვა ისეთ საინტერესო ამბავს, სადაც ზუსტად აი ამ კუთხით ყურადღება უნდა გვეკავოს. არსებულის გაძლიერებაც და ახალი ურთიერთობების შექმნა. თუმცა ეს მარტო პარტნიორულ ურთიერთობებს არ ეხება სასიყვარულო კუთხით, ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც სამსახურში, ბიზნესში, ესე ვთქვათ, ჩვენი პარტნიორი გახდება და ვის გვერდითაც ჩვენ თავს ვიგრძნობთ კომფორტულად და ფინანსურად. ანუ საკუთარ კარგი ეტაპი იწყება ჩვენთვის ყველასთვის. პარტნიორობისთვის, შეთანხმებისთვის, მოლაპარაკებებისთვის. საკმაოდ დადებითი პერიოდები გვეწყება აქტიური. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად და ეს პერიოდი რამდენ ხანს გაგრძელდება? ანუ დაახლოებით სექტემბრამდე ეს პერიოდი ტენდენციურია, ამიტომაც ეს პირველი საწყისი პერიოდი 21 რიცხვამდე მაქსიმალურად დადებითია და მე უკვე ნელ-ნელა მცირდება როგორც ყველაფერი, ხო? და ჩვენ ყოველთვის ატყობინებთ ხოლმე ჩვენს მსმენელს რა პერიოდებია წინ და როგორ უნდა გამოიყენონ, ხო? პირველი ალბათ ტყუილი, რომელიც ჩვენ გვაშინებს ხოლმე. და ალბათ უნდა მიხვდეთ იმას, რომ ადამიანის ბუნება მიდრეკილი არის მოტყუებისკენ, დაბადებით. ცხოველური ბუნება აქვს და თუ რაღაც გარკვეული სულიერი განვითარება ან მისი მენტალური აღზრდა არ მოხდა, ხო, ციგნიერება, ცნობიერება და ამ შემთხვევაში მაღალ მორალურ ეთიკური ნორმები არ ჩამოყალიბდა, ზოგადად ადამიანი მიდრეკილი არის, რომ საკუთარი თავისთვის გაიკომფორტულოს ცხოვრება და ტყუილის მექანიზმი ალბათ ერთ-ერთი ის არის, რომელიც ეხმარება ამ კომფორტის შეძენაში, თუმცა ჩვენ ვიცით დასკვნით, ოღონდ უკვე მეცნიერული დასკვნითა, რომ ტყუილი არ არის კომფორტი, ეს დისკომფორტია. ხო, მაგრამ ხო არის ზოგჯერ, რომ გეუბნებიან, რომ იმიტომ მოგატყო, რომ შეგაგიფრთხელდი. აი ეს რამდენად. ხო, ეგეც უკვე როგორც ღალატი, მასე არჩევანი არის და ჩვენ ვივიტყუებით თუ არ ვიტყუებით და ვუფრთხილდებით თუ არ ვუფრთხილდებით, ხო? ეს არის ის, რაც უკვე დამყარდა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, კომუნიკაციაში და ალბათ ამას უკვე სხვა სახელი უნდა დავარქვათ, ხო? რაღაცა ესეთი მოლაპარაკების ენა შეიქმნა, რომელიც შეიძლება სიმართლე არ უთხრა და სიმართლე დამალო და ამას დაარქვან უკვე, რომ ამ შემთხვევაში მე სიმართლეს არ ვამბობ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ტყუილს ვამბობ, ხო? აჯობებს ალბათ გაჩუმდე, ხო, როცა არ გინდა სიმართლის თქმა და არც მოტყუება.
ეს იქნება ეს არის არჩევანი, ხო, ეს უკვე ინდივიდუალურია, თუმცა ხშირია ხოლმე ამის გამო შიში ურთიერთობის დაწყების ან საქმის კუთხით ასვლის მიმართულებით, რომ განვითარდეთ, ხო, კონკრეტულ საქმიანობაში და მე ვურჩევ ხოლმე, რომ ამის ნუგეშინიათ, ანუ მაინც როცა იცი, რომ შენ ამის წინაშე ყოველთვის დადგები, სადაც არ უნდა დაიმალო, თუ ამ შემთხვევაში სრულად არ წახო საზოგადოების წევრობიდან და სოციუმში არ იქნები ეფექტური, მაგ შემთხვევაში ხო დაიცავს საკუთარ თავს, მაგრამ თუ შენ გინდა, რომ სოციალურ სამყაროში განვითარებას მიაღწიო, ამ საფრთხებს ან უნდა აუბა, მხარი უნდა შეეგუო და უნდა ისწავლო მისგან თავდაცვა და გაფრთხილება. იმის გამო, რომ ვიღაცა მოგატყუებთ, ყველაფერზე უარის თქმა, ერთსახად არის არასწორი გადაწყვეტილება. მაინც ყველა იტყვება. თავარი ეს ვიცოდეთ. კი, ყველა იტყვება. მეც ვიტყვები ხოლმე ხანდახან. ეხლა რა ვქნათ? ხო. მაგრამ ნახეთ რა არის მთავარი, არის ეს არ იყოს ძალიან დამაზიანებელი. თუ ჩვენ გვიცოდინება და გავაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენ შეიძლება გვატყუებდნენ და ვიქნებით ფრთხილად წინდახედულნი, ხო, მუდმივად, მაშინ ჩვენ თავიდან ავიცილებთ იმ რისკებს, რომელიც ამ პროცესს თან სდევს. ამიტომაც ეს არის ერთ-ერთი და ერთადერთი ალბათ თავდაცვის მექანიზმი. არის ბევრი სკოლა, რომელიც ახლა ასწავლის, ხო, ეს ყველის ამოცნობას, როგორ მივხვდეთ ჟესტებით, გულისცემით და ასე შემდეგ. ესეც დამბერო ადამიანი, როცა თვალებში არ გიყურებსო, გატყუებსო, ეს რამდენად მართალია? აი ხშირად გამიგია ეს. არა, დისკომფორტის გამო არ უყურებენ ხოლმე ადამიანები ერთმანეთს, როცა სწორ სიტყვებს ვერ პოულობენ, აზრს ეძებენ თუ როგორ გამოხატონ. თვალებში ყურება არ არის ერთ მთავარი, თუმცა შეიძლება ვთქვათ, რომ პულსაცია, დისკომფორტი, სიცითლე, ანუ რაღაც ისეთი ერთობლივი ემოციები უფრო სდევს ხოლმე ტკულს, მაგრამ ნახეთ, როგორი რაღაც არის ადამიანისთვის დისკომფორტის მომტანი უნდა იყოს ის, რასაც ამბობს. მაგრამ გარკვეულ შემთხვევაში ხშირად ისეთ რამეს ამბობს, რაც მისთვის კომფორტულია, რაც საკუთარ თავზე უფრო სიამოვნებს, როცა აი ამ არასწორ ინფორმაციას შენს წინაშე დააფრქვევს, ხო? ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხშირად ყველი კომფორტული შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანისთვის, ხო? რაღაცა ჩვევებიან, რაღაც უნარები და ასე შემდეგ. ჩვენ არ დაგვავიწყდეს ის, რომ სამყარო არის ილუზორული, ხო? ილუზიაში ცხოვრობთ და ეს ყველაფერი რო გააცნობიერო და ჩააცოდე, ალბათ სოლომონ ბრძენის გადაწყვეტილებამდე მიხვალ, რომ ყველაფერი ამაოა და ჯერ ამ გადაწყვეტილებამდე არ გვინდა ალბათ მისვლან არ მისვლა. თუმცა მინახავს ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ ტყუილის გარეშე. ეს ალბათ საკუთ ზრთული მომენტია. აი სურო იტყუებიან. და სულ ფანტაზიაა. თუ ჩვენ ვიცით, რომ ის იტყუება, უკვე საშიში არ არის. აი საშიში ის არის, ვინცაც ვერ ხვდება და ვერ ხვდებით, ხა? ხო, ვერ ხვდებით. ისევ ამბობ, ადამიანის სულიერი განვითარება, ან მენტალური აღზრდა, სწორი ჩამოყალიბება მისი ცნობიერების არის ერთადერთი განმაპირობებელი იმისა, რომ მას გააჩნია თვით შეფასების ისეთი უნარი, რომ ურჩევნია არ თქვას ტყუილი, ურჩევნია იყოს სამართლიანი და მოვიდეს ჰარმონიაში სამყაროსთან. დანარჩენი ყველაფერი ამ შემთხვევაში ხელს უწყობს, რომ ადამიანი განვითარდეს. მატყუარად. მატყუარა. ამიტომაც მარტივად შეიმჩნევა ეს. ჩემი და ლაშას სიმღერა გამახსენდა და ახლა მატყუარა უკრაინულ მოტივებზე. ჩვენ აღნიშნეთ ახლა ეთერს მიყვარდა. კი, მე ვუყურე თქვენს კლიპს და ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა. ძალიან კარგად იყო. რადიო არ დაიდეროს დაბადების დღეზე ეს კლიპი ნაჩვენები. ტელეკომპანია იმედში. კი, ბატონო და სხვათაშორის მე მახსოვს ჩვენს დაბადების დღეზე თქვენც ასე როგორ ჩაქრდეთ პირდაპირ ეთერში, თქვენ აქ არ იმყოფებოდით და მოკლედ არ დაიდადო 18 წლის გახდა და ძალიან მიყვარს ჩემი რადიო. რა თქმა უნდა, კარგი გადაცემა იყო და ესეთი ორიგინალური განსხვავებული დუეტიც გამოგვივიდა მე და ლაშას და სხვათაშორის ეს არის საკმაოდ ძველი სიმღერა, ერთი 12-13 წლის სიმღერა, მაგრამ დღევანდელ თემებთან დაკავშირებით ფიქრობ, უფრო აქტუალური იქნებოდა სწორედ ამიტომაც. მე ვნახე, რომ მაყურებლის სიმპათია დაიწყო. კი, საკმაოდ, კი, ნახვებით თუ ვიმსჯელებ და გაზიარებებით და ლაიქებით, კი ბატონო. მადლობა, რომ მოგეწონათ. გაიხარით.
რაც შეეხება მეორე მიმართულებას, ხო ჩვენ ვამბობთ, რომ ამის მიხვედრა ადამიანი არის თუ არა მათქვარა შეიძლება და ძალიან მარტივია. აი როგორ დამიხვდეთ? პირველი, ეს უნდა დავაკვირდეთ მის ცხოვრების სტილს, ანუ ჩვენთან ურთიერთობაში ეს ერთი და ორი ურთიერთობით არ გამოიცნობა, დაახლოებით ერთი თვე სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ გადავამოწმოთ ადამიანი რა დონეზე არის საშიში აი ამ ტყუილის მიმართულებით, ხო? თუ ჩვენ ამ დასკვნას გავაკეთებთ და მაინც გადავწყვეტ მასთან ურთიერთობას, ეს არ არის ცუდი გადაწყვეტილება. უბრალოდ ვითვალისწინებთ, რომ უსაფრთხო არის ის ზომა მისი ფანტაზიებისა, რომელიც მას აქვს. და მეორე ამბავი, ფანტაზია შეომეშველა, არის ადამიანები, რომელიც იტყუებიან და რომელიც ფანტაზიორობენ. და ჯერათ ამ ყოველთვის. ვინც ფანტაზიორობს, ანუ ფანტაზიებისაც აწუხებს, ეს საშიში არ არის. უბრალოდ იმ ცარიელ ადგილს, რომელიც მას შინაგანად აქვს, ისე ავსებს, ხო? ჩვენ ვიკეთებთ მაკიაჟს, ხო? ვიკეთებთ სხვადასხვა ოპერაციებს, თუ გარეგნობას რაღაც, ასე ვთქვათ, ვიზუალურად პლასტიკურ ოპერაციებს მიმართავთ და ასე შემდეგ, ხო? და არა მარტო, თუნდაც, ხო, კბილი აქტივდება, მივდივართ კბილის ექიმთან. ესეც გარკვეული ვიზუალური ცვლილება სხვა ადამიანის თვალში გვინდა, რომ უკეთესი გამოჩნდეთ და ეს არის ერთგვარი ტყუილი, ხო? ერთგვარი ილუზია, რომელსაც ქვენ, თუმცა ეს არ არის საშიში სხვისთვის, ეს არის კომფორტი ჩვენთვის. ამიტომაც უნდა გარმოცხავოთ და არ უნდა შეგვეშინეთ, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ეშინია, რომ მოატყუებენ, ეშინია, რომ ადკენენ, ეშინია, რომ და არიდობა საერთოდ არ არის, ხო? და ამიტომაც ბევრ ნაბიჯს არ დგას და შემირჩება, ნუ შეგეშინდებათ, მაინც მოტყუებული დარჩებით, სადღაც. ამიტომაც ჯობია რომ დაიწყოთ თავის. ეხლა მეინტერესებს ამ ზოდიაქოების ნიშნის მიხედვით, არის რამოდენიმე ზოდიაქო, რომელსაც აქვს ეს მიდრეკილება ტყუილებისკენ? შეგვიძლია აი ეს მიდრეკილება, თუ ეს არის გარკვეული ნიშნები, რომელსაც აქვს გამოხატული, ასე ამბობენ ფანტაზიორობა, ნუ ტყუპები, კირჩხები, ლომი, მშვილდოსანი, ბევრს აქვს ეს გამოხატული. ვისაც უფრო მეტი ენერგია, ვისაც უფრო მეტი ტემპერამენტი აწუხებს მათ შორის და ემოციური სამყარო, ვისაც ეს ღრმა აქტევზებს მათ შორის, ეს რაღაცები ახასიათებს. მაგრამ ნახეთ, ისე ვიმეორებ, ადამიანის ცხოველური განვითარება და ბუნება, ბავშვობა, ბავშვური ენერგიები, აი ეს ყველაფერი არასერიოზული სამყაროსეული დამოკიდებული უზრუნველყოფს ფანტაზიის და ბავშვი როგორია, ხო, ფანტაზიორია. შესაბამისად ეს ფანტაზიები თუ არ ჩამოყალიბდა აზრებად, არ ჩამოყალიბდა სწორ ემოციებად, გარკვეულ კანონებად შინაგან სამყაროში, მაშინ ეს ყველაფერი ფორმირდება აი ესე. და ჩვენ ვიცით ბევრი 60 წლის ბავშვი, 40 წლის კი, ვიცით ნამდვილად, კი, საკმაოდ. და ასე შემდეგ, ამის შემჩნევა მარტივია. თუმცა ისე ვამბობთ, რომ ფანტაზია და აი ეს ტყუილები ერთმანეთგან გარჩევა. აპატიეთ მეორე ნახევარს, თუ ის თავს სიმართლით ვერ გრძნობს კომფორტულად და სრულყოფილად. შეუნდეთ მას, რომ ის არ არის სრულყოფილი. ამასაც თქვენთვის აკეთებს, რომ მოგაჩვენოთ თავი და თქვენ ფირსად ჩათ. ანუ უნდა ვაპატიოთ და უნდა გაუფრთხილდეთ მაინც ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, მიუხედავთ იმისა, არის თუ არა იქ დიდი დოზი ტყუილი წარმოდგენილი. ოღონდ ნუ დააფიცებინებთ და ნუ ეს თქვა მოაცემინებთ პირობას, ეს კარმულად ძალიან ცუდად მოქმედებს, რომ მეორეჯერ აღარ გაიმეორებ, ანუ ეს არ არის კარგი ესე. ნახეთ, ყოველი მიცემული პირობა სხვა ადამიანზე, ეს არის პირდაპირი კარმული ვალი, რომელიც არ შესრულების შემთხვევაში ძალიან დიდი სანქციები მოდის სამყაროსგან და ამას ვერავინ ვერ გაექცევა. თუ შენ პირდები მეორე ადამიანს რაღაცას, არ ვერ ამას მნიშვნელობა არ აქვს, ასრულებ ამისთვის პასუხი ყოველთვის მოგეთხოვება. ამიტომაც მინიმალურამდე დაიყვანეთ პირობის მიცემა და ჩვენს ასე ვთქვათ სწავლებაში მართლმადებლურშიც გვიწერია, რომ არ დაიფიცოთ და თქვენი კი იყოს, კი არა იყოს, არა და სწორად ასე ვთქვათ მოეკეცით თქვენს ირგვლივ ყოფებს, იმიტომ რომ ეს არის ისეთი მნიშვნელოვანი ღერძი. შენ მართალი არჩევანს აკეთებ, მოიტყუო, იფანტაზიორო, შექმნა ილუზია შენს ირგვლივ და ასე შემდეგ, მაგრამ პირობას როცა სხვა ადამიანს აძლევ, ეს უკვე ძალიან დიდ ენერგიას იძლევა და
მე მყავს ადამიანები, ვინც პირობის გამო ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, ვინც ურთიერთობებში ვერ იმართება და ბევრი პრობლემები აქვთ, დაუკარგიათ მილიონები და ასე შემდეგ, არასწორად მიცემული პირობის, რომელსაც იცის რომ ვერ შეასრულებს, მაგრამ მაინც იძლევა. ასე რომ თავი შევიკავოთ ესე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგ გადავიდეთ ღალატზე. ალბათ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ამბავია და ხშირად ადამიანებს გონიათ, რომ ღალატი ეს არის შეცდომა. ხო? თუმცა ღალატი ეს არის გადაწყვეტილება და ამითი თავი არ უნდა გავიმართოთ ხოლმე ჩვენს ქმედებებში უნდა ვიყოთ სამართლიანი და სწორი დამოკიდებულების. ხო, ღალატი ეს არის ისეთი უცნაური ამბავი, რომელიც ასევე ადამიანს ცხოველურ არსებას თან სდევს და მისი უნარია, რომ ცვალოს რაღაცები. ბავშვი როგორც ერთსა თამაშოს აიღებს, მერე მეორეს ნახავს და უცებ იმაზე გადადის მთელი ყურადღება და ის რითაც ერთობოდა, რითაც ბედნიერი იყო, აღარ აქცევს ყურადღებას და აღარაა მის ისეთი საჭირო. აი ეს ადამიანი მისი განვითარების მიხედვით ცვლის გარკვეულ ამბებს. მაგრამ მთავარი არის, რომ თუ ჩვენ არ გვინდა, რომ პარტნიორმა გვიღალატოს, ანუ ჩვენ მეორე ნახევარმა, უნდა გვეჭიროს პულსზე ხელი. მის განვითარებას არ უნდა ჩამოვრჩეთ, ეს პირველი. უნდა ვიყოთ გახსნილები ერთმანეთის მიმართ და კომუნიკაცია აუცილებელია, რომ ვიცოდეთ რა მოგწონს, რა არ მოგწონს, რა გამოსასწორებელი და ასე შემდეგ, ანუ ადეკვატურ ჩარჩოებში ჩავსვათ. და მესამე ყველაზე მთავარი, სექსუალური ენერგია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ამბავი, რითაც ენერგიები იცვლება, ანუ პარტნიორის ენერგიები ბალანსდება და ორივე პარტნიორი ერთ დონეზე მოდის. ამიტომაც თუ ეს სფერო არის გამართული, მოგვარებული მასში ცხოვრება, ხო? ნაკლებად ხდება. და უკვე რა თქმა უნდა ასაკში ეს მენტალურ მდგომარეობაში უფრო გადადის, რა თქმა უნდა ეს ფორმირება ძალიან ეხმარება იმას, რომ ღალატი თავიდან ავიციოთ. როცა სექსუალური ურთიერთობა მცირდება, როცა პირადი კონტაქტი მცირდება პარტნიორთან, მასთან ურთიერთობა ხდება გაუგებარი, ტოქსიკური და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ის ხდება იმის ალბათობა, რომ თავდება კიდეც. ან ძალით ნარჩუნდება. ხო. იზრდება იმის ალბათობა, რომ ამ ურთიერთობაში გამოჩნდეს ვიღაცა სხვა, ვინც შეავსებს ამ ცარიელ ადგილს. ხო, ну მე ძირთად მაგალითად არ ვეთანხმები ხოლმე, რომ აი მესამე ადამიანი გამოჩნდა და წაიყვანა ერთ-ერთი ოჯახის წევრი. მე ვთვლი, რომ ალბათ თვითონ ოჯახში იყო პრობლემა და ამ პრობლემის ფონზე გამოჩნდა თუნდაც, ხო, მესამე ადამიანი. ისე ხო არ ჩდება ადამიანი, თუ კი ყველაფერი იდეალურად არის წარმოთქმული. არა, მასეც ჩდება ხოლმე გამოცდის კუთხით. ხშირად. რამდენად გაუძლებენ ამ? რამდენად გაუძლებენ ამ გამოცდას, ხო? ნახეთ, ქალბატონები თუ ეს ექსპერიმენტს ავიღებთ, უფრო იშვიათად ღალატობენ მამაკაცებს, ვიდრე მამაკაცები ქალბატონებს. ეს ბიოლოგიური ამბავია და ქალბატონები ძირითადად ამას იმისთვის აკეთებენ, რომ რაღაცისზე პასუხი მოთხოვენ მის მეორე ნახევარს, ხო? ესე ვთქვათ, აგრძნობთან ნერვიულობენ ხოლმე, მაგრამ ეს როცა უკვე ყოველ შემთხვევაში ასე არა, ზოგს ჩვევა და აქვს, მაგრამ არის ესეთი ამბავი ძალიან საინტერესო, რომ აქამდე მისვლა, ანუ როცა შენს პარტნიორულ ურთიერთობას ანგრევ და ბზარავ, მისი უკან დაბრუნება ძალიან რთულია, სულიერადაც და ასე შემდეგ. ამიტომაც მამაკაცებს ვეტყვი, რომ როცა ჩვენ პარტნიორს ვღალატობთ, 8 წლის მანძილზე იმ ურთიერთობაში, რომელშიც ხართ, ჩდება ბზარი, რომლის ამოვსებასაც ძალიან დიდი დრო ჭირდება. ანუ 8 წელი არ არის ცოტა. კი, არ ცოტა, ნამდვილად არ არის. ხო, შესაბამისად იგივე არის ქალბატონის შემთხვევაშიც. ის ენერგეტიკული კვალი, თუნდაც ერთხელ ღალატისა, 7 წლის მანძილზე, მის ხეულზე ლაქასავით რჩება და ამან შეიძლება მის ფსიქოემოციური ენერგეტიკული მდგომარეობა შეცვალოს. ამიტომაც სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებთ და თქვენს ენერგიას, სხვა ადამიანის ენერგიას შემოიტანთ და თქვენ ცხოვრებაში ამ ახალ ენერგიით იცხოვრებთ, დაფიქრდით. ალბათ აჯობებს, რომ ჯერ დაასრულო და შემდეგ დაიწყო, არა? შეთანხმებაც შეიძლება პარტნიორთა შორის. შეიძლება და გაფრთხილებაც შეიძლება, რომ მაგ დონემდე აღარ მიდგეს. თუმცა ღალატი არ არის გაფრთხილება.
და არც უღალატობა არ არის გაფრთხილება. ეს არის ის, რაც ალბათ სიგნიფიკატორია ურთიერთობის სიჯანსაღეს და მეტი არაფერი. თუ ადამიანს უნდა აპატიონ პარტნიორება ეს ბაც ღალატი. უნდა აპატიონ ღალატი ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ორივე პარტნიორის ბრალია ის, რომ ერთი ეს ადამიანმა ეს ნაბიჯი გადადგა, ანუ რომელიმე რაღაც ისეთი მსგავსი ჩაიდით. თუ ურთიერთობის სხვა ფორმები მოწესრიგებულია, ხო, იქ კომუნიკაცია რაღაცა ერთად ვზრდით, ვაკეთებთ, ვითარდებით, ძლიერად ვართ და მხოლოდ ეს სფერო გვიშლის ხელს, ხო, აქ მეტწილად შეიძლება დათმობაზე წასვლა, მაგრამ ცითრა არის ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილება. ავი გაჩნია ადამიანს, მე მაგალითად აშენდა, ვერ ვაპატიებ ადამიანს. ხო, ეს თქვენი გადაწყვეტილება, აპატიებ თუ არა, მაგრამ რა არის ღალატი, მოდით მაქედან დავიწყოთ. თქვენ აპატიებ ღალატს ადამიანს. აღონდ ეს მარტო ფიზიკურ ურთიერთობაზე არ არის, ზოგადად ღალატს. ნუ გაჩნია ხა ღალატს, ხა ყველაფერი. ღალატს ადამიანს გაჩნია, ეს არის რა მიმართულებით ღალატი და რამდენად საფრთხის შემცველია ჩემთვის თუ მისთვის. თუ ეს ზიანს მაყენებს მე და ამითი დიდი ზიანი მომადგება მომავალშიც, ვერ ვაპატიებ. მაშინ არ აპატიებ. მაგრამ თუ ეს ამ ღალატის პატიება შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ან გამოსწორებადია, ხო, მაშინ რა თქმა უნდა. Ну, მაშინ ხო, ალბათ კი, უფრო მარტივია. ისაც არ სწორდება, არ სწორდება, რაც სწორდება, რა თქმა უნდა. თუმცა აქამდე მისვლა არის უკვე დანაშაული. კი, გეთახმებით. კი. ამიტომ რომ უკვე ნიშნავს იმას, რომ ურთიერთობაში არის გარკვეული დისბალანსი, მაგრამ ისევ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ყველაფერი ფორმირდება სხვადასხვა გვარად. ამიტომაც არის ეს ზოდიაქოს ნიშნებით და არის ეს ნუმეროლოგიური კოდიც, რომელიც უბრალოდ არ მოიცავს ადამიანის ერთ პარტნიორთან ცხოვრებას. არის ეს ქალები, რომელიც ცოდოა უბრალოდ. ის რო ერთ მამაკაცთან იყოს. ხო, ერთ მამაკაცთან იყოს. ჩემი რაღაცა გამახსენდა. ხედერში არ ვიტყვი. ძალიან ცოდოა, იმიტომ რომ არ არის დაბადებული ამისთვის, უნდა იყოს. ანუ არის ამის გარკვეული ზოდიაქოები. არსებს ნიშნები, ჩვენ ამას ხედავთ. ასევე მე როცა კონსულტაციას ვატარებ მამაკაცებთანაც, არიან ისეთი მამაკაცები, რომელიც მათვის ეს არ შეიძლება და რაკნას და შესაბამისად არის ბედისწერაში ჩანს, რამდენი პარტნიორი ეყოლება, რამდენი მეუღლე ეყოლება, როგორი ტემპერამენტი, ანუ ამ ყველაფრის წინასწარ განსაზღვრა არის ძალიან მარტივი. თუ თქვენ არ გინდათ რომ შეცდეთ, თუ არ გინდათ რომ პარტნიორმა ამ შემთხვევაში მე სურპრიზები დაგახვედროთ, აი ამისთვის ვართ ჩვენ ესთერიკოსები, რომ წინასწარ აგიხსნით და გეტყვით, რომ აი იქ ხრამეა და აქ. ხო, მაგრამ აი მე თქვენგან ვიცი, რომ მერწყულებს უყვართ თავისუფლება. თავისუფლებას ვინ ზღუდავს ურთიერთობაში? ხო, მაგრამ აი განსაკუთრებული თავისუფლება უყვართ, ვიდრე სხვა ზოდიაქოებს. და მართლაც ასეა. იცი რა არის, მერწყული იმდენად მეგობრული ნიშანია, იმდენად შეუძლია მეორე ადამიანის გაგება და იმდენად შეუძლია, რომ მის გამო თავი გასწიროს რაღაც მომენტებში და ძირითადად, რომ თუ მას პარტნიორი ნამდვილად უყვარს და ენდობა და ასე შემდეგ, მაღალი ალბათობით არ უღალატებს, მაგრამ თუ იქ რაღაც გაიფსარ, რა თქმა უნდა, უკვე თავის თავზე იფიქრებს და უკვე ყურადღების კონცენტრაცია გადავა მასზე. იგივე არის სხვა ზოდიაქოებშიც. კირჩხიბიც და ასე შემდეგ. ბევრი ზოდიაქო არის, არც ჩემი ნიშანი ვერძი არ არის მაგითი გამორჩეული, მაინდამაინც აპატიოს მსგავსი მოყვება. ხო, ჩემთვის ცოტა რთული ეს პატიების თემა. უფრო სწორედ რა ვთქვა, შემიძლია ვაპატიო, მაგრამ მაინც მახსოვს. ეს გულში ჩადება რომ იცია, ხო, ეს აი მაინც რა ხსენდებათ. ხო, უნდა ეს ნებისმიერ ხალხს გულისხმობ, თუნდაც მეგობრისას, არა მარტო პარტნიორებს მაგ საუბარი. იცი და ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ადამიანის ბუნება არის ესეთი. ანუ ის რაც ბუნებრივია, ჩვენ თუ ამას გამოვეკიდებით და შევეწინააღმდეგებით და ამის გამო მთელ ცხოვრებას დავინგრევთ, დამიჯერეთ რომ არ იქნება სწორი. ბევრი ამას ვერ გაიგებს ახლა, რასაც მე ვამბობ, თუმცა მე ძალიან გაცნობიერებული მაქვს და ვიცი რომ ადამიანს აქვს ესეთი ბუნება. ახლა ახფთოვანებულია, ბედნიერია, ხო, ვერ გიტანს. ზეგ უკვე ისე შეკვეთა, ისე ბედნიერია. ადამიანის ბუნება არის ესეთი, რომ
აწმყოში ცხოვრობს და რაც არ უნდა მოუნდეს, რომ იცხოვროს წარსულში, ან იცხოვროს მომავალში, ვერ ცხოვრობს, აქ არის, დღეს არის და ამ რეალობით განსაზღვრავს მისთვის კარგს და ცუდს. დღეს ჩემთვის რაც კარგია, ხვალ შეიძლება არ იყოს. შესაბამისად, ეს ნდობა, არნდობა, საჭიროება, არსაჭიროება ვერავის ვერაფრით ვერ დაიჭერ. ქრისტე ჯვარსაცვეს. Ну, самодамо თავის თავად არ არის. ხო, ქრისტე ჯვარსაცვეს. შესაბამისად, მოკლედ, თქვენ სიკეთის დანახვას, ნუ ფიქრობთ, რომ ვინმე შეძლებს. ადამიანები უცნაური საინტერესო არსებები არიან. ხო, მაგრამ სიკეთე მაინც ნოვაკეთოთ, მე ფიქრობ, ის ადამიანი დაინახავს, არ დაინახავს, რამდენად იქნება მადლიერი, არ იქნება მადლიერი. სწორია. ხო, სწორია ის, რომ სიკეთეს აკეთებთ თქვენთვის, სიყვარულს გასცემთ თქვენთვის. თქვენთვის ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი გიბრუნებს. თქვენთვის და თქვენ აქვთ თავისუფალი. არჩევანი გააკეთებთ ეს ამას თუ არ გააკეთებთ. დანარჩენზე პრეტენზია ამას ამდენიო გავუკეთე და არ გაამართლე. არა, ეგ ალბათ უარი. ხო, თავიდანვე იცოდეთ რაც არ უნდა ჩაიდინოთ დედამიწაზე, რაც არ უნდა, ვის რა არ უნდა გაუკეთოთ. ეს იქნება ცოდეთო კარგი, ეს ყველაფერი აუცილებლად დაგვიბრუნდება. ყოველთვის იქნება საფრთხე იმისა, რომ ამას ის პასუხი არ ექნება, როგორც თქვენ გგონიათ რომ უნდა იყოს. იქნება შეიძლება სწორი, მაგრამ არა ის რაც თქვენ გონია, ჩვენ გონია რაღაცები, სამწუხაროდ. გონია, ბევრი გონია არსებობს და მე გონა ჩვენს ცხოვრებაში. გავესაუბროთ ხომ რიგით პირველ მსმენელს? გამარჯობა. ჩვენც მოგესალმებით, თქვენი სახელი? მზია. მზია ვარ. თაკო მზია ვარ და მაინტერესებს ჩემი და ჩემი მეუღლეზე რომ გითხრათ, მიესალმებით ასევე თქვენ სტუმარს და მოგესალმებით. დიდი პატივისცემით, ძალიან მიყვარს თქვენი საუბრების მოსმენა. გაიხარეთ. მითხარით დაბადების თარიღი? ჩემი და ჩემი მეუღლეზე კიდე საკირადი ზოგადი რა მოკლედ რა აღვიწეროთ, გითხრათ რა გვიპასუხოთ. ეს მეუღლე საქვია. ჩემი ბორისი და მზია. ჩემი არის 1968 სექტემბერი და მე ბორისის 8 სექტემბერი? კი, 8 სექტემბერი. და ბორისი 1000 რამდენი წლის ხართ ახლა? ეხო 62-ს გავხდები მალე. კი ბატონო, და ბორისი 1955 10 ივნისი. 10 ივნისი, ხო? ივნისი მე 6. კი ბატონო. და გაინტერესებთ ურთიერთობა ბორის რამდენი წლის არის? Ну, ეს იგი პირადი ბედი ჩვენი რა მოგველის რამე 67. როგორი იქნება, რა ვიცი. კარგი. თქვენ პირველ მეუღლე ხართ? არა, მეორე. კარგი. დიდი მადლობა. დაელოდეთ პასუხს ნახვამდის ბედნიერად. ну, нахет ძალიან საინტერესო დაბადების თარიღები გვაქვს. ქალბატონ მზიას დაბადების თარიღში არის კოდი, რომელიც ხელის შემშლელი არის ზოგადად პარტნიორულ და პირად ურთიერთობების სრულ ყოფაში, ანუ რომ მიიღოს სრულფასოვანი ფორმა და ეს ბედისხაზების პრობლემა მის ურთიერთობებზე მოქმედებს, ანუ ურთიერთობები ხშირად გადადის მეგობრობაში, გადადის პარტნიორობაში, გაგებაში, პატივისცემაში და ის ქიმია, ის სიყვარულის მთელი, ესე ვთქვათ, წრედი აკლია ხოლმე. ამ შემთხვევაშიც ესეთი ამბავი მოხდა, ბორი საკმაოდ კარგი ენერგია აქვს და ეს თავისი ძალით შეუძლია რომ ენერგია მოიზიდოს, მაგრამ მოხდა ისე რომ მზიას ენერგია მიმოქმედა და ურთიერთობა გაადავიდა ბალანსირებულ, მეგობრულ, ჰარმონიულ ურთიერთობაში, რომელსაც განვითარება ნამდვილად შეიძლება ჰქონდეს, თუმცა უნდა
იყოთ, ესე ვთქვათ, ფრთხილად და შეიძლება გარკვეულმა წარსულმა ხელი შეუშალოს თქვენს ურთიერთობის სრულყოფას. თუმცა ასე ურთიერთობა, ესე ვთქვათ, უკეთესი პერიოდები ელოდება შემდეგ წელს, ან 2023-ში, 2024-ში, ბევრად კარგი პერიოდი მოდის. თქვენ უკვე ის სტრესული პერიოდი, რომელიც დააზიანებდა თქვენს ურთიერთობას, უკვე იყო დაახლოებით 4 წლის წინ, ალბათ ეს გახსოვთ და იგივე შეცდომები აღარ უნდა დავუშვათ. უფრო მომთხოვნი, უფრო მიზანდასახული და უფრო გამომხატველი საკუთარი ემოციების, სურვილების და გახსნილი თუ იქნებით, ბევრად დაგეხმარებათ ეს ურთიერთობებში. ასევე იმისთვის, რომ პარტნიორული ურთიერთობა დავაბალანსოთ, კარგი იქნება თუ იაშმას ატარებთ. იაშმას ხმა, ხმა, რომელიც ეხმარება ადამიანს, რომ ყოველ შემთხვევაში ქაბატონ მზიას, რომ მისი ენერგია უფრო გაძლიერდეს. და ეს ალბათ შესაძლებელია, რომ შეიძინოს ასპიროზეში, ხო? შეიძლება. 1990 წელი 1990 1990 03 დაიბადა დილის რვის ნახევარზე ეკატერინე, პირადი ცხოვრება ინტერესებს. პირადი ცხოვრების კუთხით ნახეთ, აქ აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ ნუმეროლოგიაში არ ჩანს ეხლა დაოჯახებული არა დაოჯახებული და რა მდგომარეობაა. არ ვარ დაოჯახებულიო, მაინტერესებს ჩემი. ხო, ამიტომაც გასაგები. ნახეთ, ა ეს წელიწადი, ანუ 2022 წელი ძალიან მნიშვნელოვანი არის მისთვის, ზოგადად პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, იმიტომ რომ აუცილებლად შეუძლია რომ ეს ფერო მოაწესრიგოს, ანუ ის ადამიანიც გამოჩნდეს მის ცხოვრებაში, ვინც მის ცხოვრებაში შემოაბიჯებს, ან შეცვალოს მისი ცხოვრების სტილი ისე რომ გამოჩნდეს ესეთი ადამიანი, ან წარსული სწორად შეჯდეს. ამიტომაც სრულად ჩვენ თვლით იმას, რომ შემდეგი 2 წლის მანძილზე მისი პარტნიორული პირადი სასიყვარულო ურთიერთობა უნდა დავაგდეს. დაბადების თარიღში ერთი პრობლემა გვაქვს, თვითონ ბედის პრობლემები ამ ადამიანს არ აქვს. აქ არის საგვარეულო მხრიდან გარკვეული ნეგატივი, სავარაუდოდ და მაღალი შესაძლებლობით ეს არის დედის საგვარეულო მხრიდან, რომელიც მოუწესრიგებლობაც მას ხელს უშლის. თუმცა გაქვს ძალიან კარგი ინტუიცია, ძალიან კარგი წინათგრძნობა. ამიტომ ენდეთ თქვენ წინათგრძნობას, ინტუიციას და თქვენი ენერგია შეიძლება იმაზე უფრო ძლიერია, იმაზე უფრო ყოვლის მომცველია, ვიდრე თქვენ ამას წარმოიდგენთ და ადგილს არ უტოვებთ მეორე ნახევარს, რომ თქვენ სამყაროში შემოაბიჯოს. ამიტომ დაფიქრდით კარგად. რა უნდა შეცვალოთ? 26 08 1975 წელი, გიორგი როდის დაოჯახდება? აინტერესებს. ოდესმე თუ დაოჯახდება. ესე უწერიათ? კი. დაახლოებით 2 წლის მანძილზე ალბათობა დაოჯახებისა აქვს ძალიან მაღალი. ამიტომაც მაღალი შესაძლო ალბათობით აი ამ შემდეგი 2 წლის მანძილზე დაოჯახდება. წელს ადამიანი მის ცხოვრებაში თუ არ გამოჩენილა, აუცილებლად გამოჩდება. აა, 2 წლის განმავლობაში. სწორ მხარეს იყურეთ და არ გაუშვათ შესაძლებლობა. და ქორწილში დაუპატიჟეთ აუცილებლად. თაკო, გამარჯობა, როგორ ხარ? სარფიანი და გამართლებული თუ იქნება საზღვარგარეთ მისი გამგზავრება 5 სექტემბერი 1998 წელი. ალბათ უფრო იმ წლისთვის, ანუ წლის ბოლოსკენ უფრო სარფიანი და წარმატებული იქნება ზოგადად მოგზაურობა, გამგზავრება, ახალი სამსახური, ახალი ტენდენციების შემოსვლა მის ცხოვრებაში, თუმცა დაბადების თარიღში აქვს ისეთი კოდი, რომელიც ხელს უშლის, რომ ფინანსური კუთხით და ასე შემდეგ მიიღოს სარგებელი, გამყარდეს და
სასარგებლო ენერგიები მოიზიდოს. ამის შეცვლა შესაძლებელია. მარტივ რჩევა შემიძლია მიეცეს, რომ ნეფრიტის მინერალი, ნეფრიტის ქვას თუ ატარებს, იქნება ეს დაეხმარება მის ენერგიას გამოსწორებაში. გარდა ამისა, შემიძლია კიდევ ერთი ესეთი მნიშვნელოვანი რჩევა, რაც მივცე, რომ ეს პერიოდი, შემდეგი პერიოდში ყველაზე კარგი დრო როცა იქნება, ანუ შემდეგი წლის მარტი, აი მაშინ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს და განთავისუფლდეს იმისგან, რაც ხელს უშლის. ასევე შავი ტანსაცმლის ტარება, მუქი ტანსაცმლის ტარება არ არის მისთვის მაინც კარგი, და თუ ფერებს შეიტანს ნარინჯისფერს, ყვითელს, წითელს, ლურჯს, ეს იქნება მისთვის ასევე წარმატებული ფერები. შემდეგ 8-01-2001. Ინტერესებს კარიერა. ქრისტინე 8-01-2001 წელს დაბადებული, ახლო მომავალი და კარიერაო ქრისტინე. ქრისტინეს ახლა სწორი განვითარების პერიოდი აქვს, სადაც საკუთარი ცხოვრების გზა კარიერული კუთხითაც იძებნება და ამ შემთხვევაში ამ გზაზე დგება, და გამოცდილების დაგროვების პერიოდი აქვს, ამიტომაც კარიერული წინსვლები უფრო 3 წლის შემდეგ იქნება ესეთი მნიშვნელოვანი და კარგი. ეხლა ეს 3 წელი არის მისთვის გამოცდილების დაგროვების, ცოდნის, უნარების გამყარების და ასე შემდეგ. გადასარევი უნარები აქვს ამ ადამიანს, კარგი პოტენციალი, სამყაროს კარგი აღქმა, ინტუიცია ძუნუშავებს და მისი ცნობიერება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობაც სწორად არის მოტივირებული კარიერული განვითარებისთვის, ამიტომ ყველაფერი კარგად იქნება. მარი არის ერთ დავამატებ, რომ ისწავლოს, რომ არ გახდეს დამოკიდებული ერთ ადგილას, ერთ სივრცეზე, ანუ თუ თქვენ ახლა სადმე მუშაობთ ან კარიერულ განვითარებას ფიქრობთ, ეცადეთ, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ ან იქ პოზიციას შეცვალოთ, ან ახალი სამსახური დაიწყოთ, რომ ამ 3 წლის მანძილზე მაქსიმალურად დიდი გამოცდილება დააგროვოთ. შემდეგ 14 იანვარი 1981 წელი, პირადი აინტერესებს ნინო. ნინოს აინტერესებს პირადი. ყავს პარტნიორი თუ არ ყავს? მე არ ვიცი. არ არის მითითებული აქ. ხო, თუ პარტნიორი ყავთ, მიუთითებ, თორე ეს ძალიან რთულია. ეხლა პარტნიორულ სასიყვარულო ურთიერთობებში და ზოგადი ფონი არის ძალიან სტრესული. ქალბატონო ნინო, და შესაბამისად ბევრი რაღაცა თქვენს ცხოვრებაში იცვლება, ფორმირდება ახალ სახეს, ახალ ა კი მყავსო ახლა მოგწერა. ხო, ახალ სახეს, ახალ ვიზუალს იღებს. შესაბამისად ბევრი რაღაცა შეიცვლება და თქვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ის ტოქსიკური ენერგიები, რომელიც ხელს გიშლით, წარსულს ჩააბაროს, და თუ თქვენი პარტნიორული ურთიერთობა მოითხოვს ახლა ტრანსფორმაციას, განახლებას, ცვლილებას, რაღაც ახალი ენერგიის, ახალი ინფორმაციის შეტანას, ამისთვის აუცილებელია შრომა, იმიტომ რომ თუ ასე არ მოვიქცევით, ძალიან ბევრი რამ განელდება, არ იქნება ისეთი ძლიერი, როგორც უნდა იყოს. 1970 წელი 4 მაისი ზალი გაუმჯობესდება თუ არა ფინანსური მდგომარეობა და მოვახერხებ თუ არა პრობლემების მოგვარებას. იცით, როგორი რაღაცა არის, რომ თქვენზე ბევრი რამ არის დამოკიდებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სრული პრობლემების გამოსწორება ან ამ შემთხვევაში ის გადაწყვეტილებები, რომელიც თქვენს პრობლემებს მოგვარებს,
უფრო ცოტა ხანგრძლივი არის, ან დაახლოებით შემდეგი 3 წელი ამ ყველაფერს დაჭირდება, რომ დაალაგდეს, მოწესრიგდეს, ოღონდ აუცილებელია ინტენსიური შრომა და ფიქრი იმაზე, თუ რაზე ხარ დამოკიდებული, რა გიშლით ხელს, რატომ მოხდა თქვენ ცხოვრებაში ესეთი ამბები, სად დაკარგეთ კონტროლი, ყურადღება, პასუხისგებლობა და ასე შემდეგ. და თუ ამას გააცნობიერებთ ამ გაკვეთილებს, სწორად გაიგებთ, მაგ შემთხვევაში ყველაფერი ბევრად სწრაფად შეიცვლა. ეხლა გაქვთ კარგი პერიოდი, როცა ამისგან გამოსვლა შეგიძლიათ, მაგრამ ცოტა ხანგრძლივი პროცესი გველოდება. თუ ამ შემთხვევაში დახმარება გჭირდებათ, შეგიძლიათ მოგმართოთ პირადში, მაგრამ გამოსასწორებელი არის ის, რომ თქვენი გზები წარმატებისკენ მიმავალი ხშირად შედის ისეთ წინააღმდეგობაში, რომელთანაც ვერ ხედავთ გამოსავალს, მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არსებობს. გამოსავალი ნამდვილად ყოველთვის არსებობს, თუმცა ამ შემთხვევაში არის მაინც პროფესიონალის ჩარევა საჭირო? აუცილებელი არის, იმიტომ რომ ძალიან დაიბნა ობობის ქსელი, შექმნა მის ირგვლივ და ეს ობობის ქსელი ხელს უშლის, რომ გაერკვიოს სად იწყება პრობლემა და სად მთავრდება და როგორ მოგვარდეს, ასე რომ შეგიძლიათ უკვე პროფესიონალებს მიმართოთ ასპიროზას ცენტრში 577-212-767. 27-10-1968 წელი მიწის გაყიდვა მინდა და 1978-78-27-10 მიწის გაყიდვა მინდა და გეგმები მაქვს და თუ ამისრულდებაო? მიწის გაყიდვას რაც შეეხება შესაძლებლობა ამისა, ნამდვილად არსებობს წლის ბოლომდე, განსაკუთრებით სექტემბერი, ოქტომბერი, ამ კუთხით ძალიან კარგი პერიოდია. სხვა გეგმებზე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენი ცხოვრება ისეთი მიმართულებით მიექანება, რომ კონტროლი დაკარგა, მართვის ღერძი არის არეული და თუ ამას ცოტათი გაასწორებთ, თქვათ, დაუბრუნებთ თქვენს მიზნებს, გეგმებს, ფიქრებს და გაასწორებთ იმ ტემპს, რომელიც გაქვთ, ყველაფერი კარგად იქნება. ზოგადად დაბადების თარიღში ეხლანდელი პერიოდი დადებითად მოქმედებს ამ ადამიანს. ეკატერინე 27-09-1979 წელი. 1979 წელი ზოგადია ინტერესებს. 27-09-1979 წელი ზოგადი ეკ. ეკარაც ყველაზე მთავარი არის ზოგადად, თუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაინტერესებს, რომ მიცით რა არის, რომ ეხლა ამ პერიოდის მანძილზე თქვენ უნდა შეაჯეროთ წარსულის და აწმოს გამოცდილებები და გადაწყვეტილებების მიღება მოგიწევთ, რა არის თქვენთვის კარგი, რა არის თქვენთვის ცუდი, სად გრძნობთ განვითარებას, სად არ გრძნობთ განვითარებას და რატო. იმიტომ რომ თუ ეხლა ამ პერიოდს, ამ შუალედურ პერიოდს, სადაც არც ძალიან ცუდი, არც ძალიან კარგი ხდება და ეს თქვენზეა დამოკიდებული, არ გამოიყენოთ სწორად, შემდეგი პერიოდის მანძილზე მიიღებთ ამ ყველაფრის სარგებელს და დამოკიდებული იქნება ეს შემდეგი ორი წელი, თქვენთვის იქნება პოზიტიური თუ ნეგატიური, ეხლა როგორ მოიქცევით. ამიტომ ყურადღებით დაუთმეთ აქტიურობას, გაძლიერდით და უფრო მეტი გადაწყვეტის უნარი მიიღეთ თქვენ ცხოვრებაში. ნუ იქნებით პასიურად მთელი ეს პერიოდი. მოდით მორიგ რადიო მსმენელს გავესაუბროთ, რამდენიმე SMS-ი ამოვიკითხო და ნელ-ნელა უკვე სრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, კინაცალი თაკუნია. როგორ გზანდებით? კარგად ხარ, გიორგი კითხო. კარგად, მადლობა. თქვენი სახელი? მე ვარ ქვეშ ძილფასეს თულნა. მადლობა, მოგესალმებით. დემოკრატიულ მე ვარ ხოლმე პირველში და დღეს აღარ მოვასწარი გამოსვლები. არა, უშოს, ასტორი ხო დაგვირეკეთ. კი, კი. მე მაინტერესებს სადაო პრობლემა ჩემს საკუთრებაზე, მეცილებიან ნახვდობით არის ყველაფერი და როგორ გავიმართებ. 1960 წლის 10 ოქტომბერი.
10 ოქტომბერი? კი. Что мне гони амази кипасухет? Ки, мец ехла гамахсен та, ра. Хо, ки, да, киде рагац проблемები აღმოჩინდა. Цитра არის, რომ ამ კუთხით გახანძრდება, ანუ ეს ადამიანები, ვინც თქვენ წინააღმდეგ არიან. Хо, ამ შემთხვევაში ჯერ თვითონაც არიციან ბოლომდე რა უნდა დასურთ. Ам დროს არიცარი არაფერია იმათი. Хо, მაგრამ პრეტენზია არსებობს ლოგიკურად, შესაძლებელია. Хо. Амიტომ ჯერჯერობით გაიწელება, თუმცა თქვენ სასარგებლო იქნება მომავალში მიღებული გადაწყვეტა. Კი, ხარეთ, კენაცარეთ. დიდი მადლობა, ნახვამდის. კარგად ვზანდებოდეთ. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო თაკო ისრაელიდან 20/02/1986 წელი. ჯამრთელობაზე ფინანსურად როგორი წელი იქნება ჩემთვის? მადლობა დიდი, პატივისცემა ჩემგან თქვენ სტუმარს. 86? 20/02/1986 წელი. ჯამრთელობა და ფინანსები. აინტერესებს. ამ წელს განსაკუთრებულად ჯანმრთელობასაც და ფინანსურ კუთხესაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ არამდგრადი და სტრესული პერიოდია. შემდეგი წლიდან ჯანმრთელობაც და ფინანსური მდგომარეობაც მეტად ბალანსირებული, წარმატებული და კეთილდღეობის მომთანი იქნება. ამიტომ წელს მაქსიმალური სიმშვიდე, მინიმალური ხარჯები, მინიმალური, ესე ვთქვათ, რისკები და ჯანმრთელობას მეტი ყურადღება. ეს არის ჰორმონალური მდგომარეობა, ეს არის კუჭის მომნელებელი სისტემა და ჩვენი ძირითადი მხარე, რომელიც ზოგადი ჯანმრთელობის ფონი უნდა, ესე ვთქვით, აკონტროლოს, იმიტომ რომ გარკვეული ცვლილებები თქვენს ორგანიზმში შეინიშნება. ენერგეტიკა ახლა დაწეულია, დაბალ დონეზე არის, ამიტომაც რისკი გვაქვს. არასერიოზული, თუმცა მეც. 1974 წელი 5 მარტი მაკა ცვლილებები 5 მარტი 5 მარტი ცვლილებები უკეთესობისკენ მექნება თუ არა მომავალშიო. კიმდენი SMS? კი, უკვე ექნება მაკას ცვლილებები. საკმაოდ კარგი პერიოდი დაიწყო მის ცხოვრებაში და ამიტომაც შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე გასწორდა ის სირთულეები თქვენ ცხოვრებაში, რაც გაიარეთ წარსული 5 წლის მანძილზე და ერთ უკვე ეს პერიოდში შედიხართ, სადაც ყველაფერი თანთანობით დაიწყებს დალაგებას. ნოდარ ბუცხრიკიძე 2002 წელი 18 ოქტომბერი. ოქტომბერი? კი. 2002 წლის 18 ოქტომბერი მომავალი აინტერესებს. დიდი მადლობაო. მთავარი რაც არის ნოდარ, ეს არის, რომ არა უკვეთ ფანტაზიებს, არა უკვეთ მოლოდინებს, სწორად აღვიქვათ ის რეალობა, სადაც ახლა ჩვენ ვართ და რა ცხოვრებაც არის ჩვენს ირგვლივ, ხო? თუ არ გავექცეთ ამას, თქვენი ენერგია საკმაოდ ჰარმონიულად მიმდინარეობს და ვითარდება. ყველაზე სწორი მოქმედება არის ახლა, რომ დააგროვოთ გამოცდილება და არ დაკარგოთ კონტროლი სამყაროსეულ სწორ აღქმაზე, რომ მომავალში, ასე ვთქვით, დახმარება გაგიწიოთ ამაზე. თქვენ ახლა ცდუნებებს გადიხართ და ეს ცდუნებები ხელს გიშლით, რომ სწორად განვითარდეთ. Да где верти софо 18.06 18.06 1988 წელი ახლო მომავალი 18.06 1988 წელი ახლო მომავალი აინტერესებს. Ну ახლო ის არის, რომელსაც მე ვთვლი, ხო, რა ახლო 18.01 წელი. მეგობრებო, დიდი მადლობა აქტიურობისთვის. შემდეგ 4 შაბათსაც აუცილებლად შემოგვიერთდით. უბრალოდ ძალიან ბევრი SMS გამოიგზავნა Viber ნომერზე, Facebook გვერდზე და შეუძლებელია ყველა SMS-ის ამოკითხვა. ფიქრობ, დღეს ძალიან ბევრ ადამიანს, ასე ვთქვათ, დავეხმარეთ, ამოვიკითხეთ მათი კითხვები.
ხო, შემდეგი სამი თვის მანძილზე მის ცხოვრებაში პოზიტიური დადებითი ენერგიები შემოდის. თვითონ ეს წელიწადიც კარგი არის, შესაძლებლობები იხსნება, უნარები, ინტერესები ახალი, წამოწყებები. მოკლედ ეს არის ის პერიოდი, როცა გარკვეული გეგმების შემოტანა შეიძლება საკუთარ ცხოვრებაში და დაგეგმო თუ რა გვინდა რომ გავაკეთოთ, ახალი ურთიერთობები, ახალი შანსები. საკმაოდ დადებითი პერიოდია, თუ ჩვენ საუბრობთ რამე მნიშვნელოვან პერიოდზე, რომელიც გადაწყვეტილებაზე, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ ცხოვრება გაუმჯობესოთ. შემდეგი სამი თვის მანძილზე თამამად შეგიძლიათ ეს გადაწყვეტილებები მიიღოთ. და დასრულდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა. დიდი მადლობა. მადლობა თაკოშა. ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს, ვინც ერთად იყვნენ. შევხვდებით კიდევ და გვექნება შესაძლებლობა რომ უპასუხოთ იმ დასმულ კითხვებზე, რომელიც ჩვენს მაყურებლებს. აუცილებლად, იმიტომ სხვა SMS-ები გამოიგზავნა, არ ვიცი, აი ძალიან ბევრი ერთად რომ შევკრიფოთ Viber, Facebook, ეს ყველაფერი ერთად და მე ალბათ ვერ შევკრიბავ. ეხლა მადლობა. ფიქრობ გავახარეთ ჩვენი რადიო მსმენელები, დღევანდელი ჩვენი გადაცემით გზაჯვარედინი და გემშვიდობებით დროებით.